მშვიდობის საეთერშია მთავარი 9-ზე პატა იაკობაშვილთან და დიგო ჯეჯუასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ორი მძიმე მუხლით დაწყებული გამოძიება და არც ერთი ბრალდებული. გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმეზე უკვე გამოიკითხა 10-ობით მოწმე. ჩატარდა საგამოძიებო ექსპერიმენტები, უკვე არსებობს ექსპერტიზის პირველადი შედეგიც, თუმცა როგორც ჩანს გამოძიებას ახალი მაინც არაფერი აქვს. ამ ბურუსით მოცული საქმის დეტალებით გიერთდებით რამდენიმე წუთში. გაყიდული ჩვილის ისტორია, უმძიმესი დანაშაული დუშეთიდან, გასყვებიან დაკავებულების მეზობლები, მოგიყვებით რამდენიმე წუთში. ერთი ნაბიჯი ეკონომიკურ კატასტროფამდე 215,000 ადამიანის სახელმწიფოს უმუშევრად ყავს აღრიცხული, 800,000-ზე მეტი ადამიანის პრობლემას უბრალოდ ვერ ხედავს. მთავარში 9-ზე მოგიყვებით, რატომ დაამძიმდა დონორების პროგნოზები, რატომ ვერ ხედავს პრობლემას სრულად. ქვეყნის ხელისუფლება. კიდევ ერთი მასშტაბური პროექტი ოცნების დეპუტატისთვის მშენებლობის ნებართვა უკვე გაცემულია. დოკუმენტს ხელს გიორგი გახარია აწერს, ვინდა რატომ გადაწყვიტა ბაკურიანის ჩაბეტონება. მოგიყვებით რამდენიმე წუთში. ერთი ნაბიჯის საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებამდე დღეს ქვეყნის მთავარ კანონში საპარლამენტო უმრავლესობამ ცვლილებები დამოუკიდებელი დეპუტატების მხარდაჭერით მიიღო. რატომ არ შევიდნენ ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველოს ხდომათა დარბაზში და ნიშნავს თუ არა ეს ყველაფერი იმას, რომ პოლიტპატიმარი გიორგი რურუა გაურკვეველი ბადით რჩება ციხეში. გიყვებით მთავარში 9-ზე. მთავარი კითხვა, რომელზეც ექსპერტიზას პასუხი რამდენიმე დღეში ექნება, როდის მიიღო მრავლობითი დაზიანება 19 წლის გიორგი შაქარაშვილმა სიცოცხლეში თუ გარდაცვალების შემდეგ. ვიდრე პასუხი არ იქნება, გამოძიება წინ ვერ წავა. სამართალდამცველებმა ამ ეტაპზე ტრაგედიასთან დაკავშირებით მხოლოდ ისიციან, რაც პირველივე წუთიდან გახდა ცნობილი. სწორედ ექსპერტიზის პასუხი გახდის შესაძლებელს მსჯელობას თემაზე, რა მოხდა არაგვის ნაპირთან, მკვლელობა თუ უბედური შემთხვევა. მანამდე კი სამართალდამცველების საქმეს უფრო ამძიმებენ და ძალადობის მუხლს უმატებენ. პარალელურად გამოიკითხა რამდენიმე ათეული მოწმე. ვერსია ჩხუბის და უბნებს შორის დაპირისპირების შესახებ დადასტურებულია და ცნობილი არიან ის პირებიც, ვინც ერთ-ერთი დაჯგუფების დასახმარებლად თბილისი და მცხეთაში ჩავიდნენ. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი მუშაობდა თემას და ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ქეთა, რის საფუძველზე დაამატეს ძალადობის მუხლის საქმეში გამოძიებლებმა და რა არის ცნობილი სავარაუდო ბრალდებულის შესახებ? დიახ, პატა, დღის პირველ ნახევარში გახდა ცნობილი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ კიდევ ერთი მუხლი დაამატა ამ გამოძიებას და ძალადობის მუხლით აღიძრა საქმე. ისინი დეტალებზე არ საუბრობენ, თუმცა ფაქტია, რომ მათ მოწმეებისგან მიღებული ინფორმაციის შემდეგ დაამატეს ეს მუხლის საქმეს. როგორც ჩანს, მათ აქვთ ახალი ინფორმაციები, თუმცა ხელმოსაჭიდი არაფერი იმისთვის, რომ კონკრეტული პირების სავარაუდო დანაშაული გამოიკვეთოს, რადგან ამ დრომდე ჯერჯერობით ბრალი არავისთვის წარუდგენიათ. როგორც ჩანს, გამოძიებას ელოდება ექსპერტიზის საბოლოო დასკვნას, რომელმაც უნდა თქვას, როდის მიიღო გიორგი შაქარაშვილმა დაზიანებები გარდაცვალებამდე თუ გარდაცვალების შემდეგ. ეს არის, ასე ვთქვათ, მთავარი კითხვა, რომელიც ახლა არსებობს. ამ კითხვაზე პასუხის გაცემის შემდეგ გვეცოდინება უფრო მეტი დეტალი. ამ ეტაპისთვის კი გამოძიებას არ აქვს არაფერი იმისთვის, რომ წაუყენოს გარკვეულ ადამიანებს ბრალი, ვინც ამ საქმეში მონაწილეობდა. შეიძლება ითქვას, რომ კითხვები, რომელიც ამ 5 დღის განმავლობაში არსებობდა, კვლავ პასუხგაუცემელი რჩება და ამ კითხვებს ყოველდღიურად ემატება უფრო მეტი კითხვა. ამ ბურისით მოცული საქმის შესახებ, ასე ვთქვათ, ჟურნალისტებსაც ძალიან გვიჭირს გარკვეული დეტალების გაგება, რადგან არავის საუბარი არ სურს. ადამიანები, რომლებიც დღეს დილიდან მცხეთის პოლიციაში დაკითხვაზე იყვნენ დაბარებულები და უკვე მეორედ მივიდნენ, ისინიც კი ამბობენ, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით საერთოდ არ იყვნენ განყოფილებაში. კითხვის ნიშნები ზოგადად ბევრია, მოგეხსენებათ ვერსიების თავიზოზე ბევრი იყო. ათობით მოწმე გამოიკითხა, ჩატარდა საგამოძიებო ექსპერიმენტები, დაინიშნა უამრავი ექსპერტიზა, თუმცა ამ დრომდე გამოძიებას ახალი არაფერი აქვს. ყველა მხოლოდ ის იცის, რომ 19 წლის გიორგი შაქარაშვილი მდინარეში დაღუპული იპოვნეს. საქმეში ჩაერთო დამოუკიდებელი ექსპერტიც, რომელიც ცხედრის გამოკვლევას ესწრებოდა. პირველადი დათვალიერებით 19 წლის ბიჭს თავის არეში მრავლობითი და მძიმე დაზიანებები აქვს. პირად საუბრებში ახლობლები გამოთქვამენ ეჭვს, რომ ეს დაზიანებები ახალგაზრდა ფეხბურთელს გარდაცვალებამდე
მიაყენეს. ახლა ყველა ექსპერტიზის საბოლოო დასკვნას ელოდება, რომელმაც უნდა თქვას, როდის მიიღო გიორგიმ დაზიანებები, გარდაცვალებამდე თუ შემდეგ. დაზიანებები არის როგორც სხეულის სხვადასხვა მიდამოებში, ასევე თავის არეში, თუმცა რა ვითარებაში მიიღო ამ დაზიანებას, ზუსტად თქვენი შეკითხვიდან გამომდინარე, ამისთვის საჭიროა საბოლოოდ კიდევ ერთხელ მივიღოთ ლაბორატორიული კვლევის შედეგები. სამართალდამცველებმა უკვე გამოკითხეს ყველა, ვინც იმ წვეულებაზე იყო, სადაც დაპირისპირება დაიწყო. გამოკითხეს ისინიც, ვინც ნახალოვკელების დასახმარებლად ჩხუბში მონაწილე ბიჭების თხოვნით მცხეთაში თბილისიდან ჩავიდნენ. ეს ორი ავტომობილიც სწორედ მათ ეკუთვნით. ტოიოტას ფირმის მანქანის მძღოლსა და მასთან ერთად მყოფ კიდევ რამდენიმე მორაგბესთან, როგორც ჩანს, გამომძიებლებს ბევრი კითხვა აქვთ. ადვოკატიც ადასტურებს, რომ ამ პირებმა ჩამოიყვანეს მცხეთიდან თბილისში გიორგი შაქარაშვილის მეგობარი, საქმის მთავარი მოწმე გურამ ამირხანაშვილი. დააგვიანეს მისვლა შემთხვევის ადგილზე და ამის შემდეგ, როდესაც უკვე გადაადგილდებოდნენ, მაგ დროს დაინახეს გზაში 4 მოსიარულე პირი. შემდეგ ერთ-ერთმა შენიშნა, რომ შესაძლებელი ესენი ყოფილიყვნენ ეს პირები, რომლებიც აი ამ კონფლიქტში რაიმე ფორმით დაკავშირებულები იყვნენ, გაუჩერეს მანქანა, გაჩერებისას მათ შეეშინათ ამ ბავშვებს, გაიქცნენ და ერთი ადამიანი, რომელიც დარჩა, ეს ადამიანი ჩაისვეს და წამოიყვანეს. იმის მიუხედავად, რომ გამოძიებას საქმეში მონაწილე ყველა პირი გამოკითხული ჰყავს, ჯერჯერობით არ აქვს საკმარისი მტკიცებულებების სავარაუდო დამნაშავისთვის ბრალის წარსადგენად. თუმცა მიღებული ინფორმაცია საკმარისი აღმოჩნდა, რომ საქმეს კიდევ ერთი ძალადობის მუხლი დამატებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში 5 დღის შემდეგ დაადასტურეს, რომ ნაქირავებს სახლში დაწყებული ჩხუბი იმ ადგილას გაგრძელდა, სადაც შაქარაშვილის ცხედარი იპოვნეს. კონფლიქტი გაგრძელდა თბილისი სენაკილესელიძის საავტომობილო გზაზე, დინარე არაგუზე მდებარე ხიდის სიახლოვეს. თუ შეიკრიბება შესაბამისი მტკიცებულებები, რომელიც დააკმაყოფილებს სტანდარტს კონკრეტული პირის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დასაწყებად, ჩვენი რეაქცია იქნება მყისიერი. ოჯახის ერთადერთი მოთხოვნა მიუხედავად აი ამ მძიმე ტრაგედიისა არის ის, რომ დადგინდეს სიმართლე. მეტი მოთხოვნა ოჯახს არ აქვს. გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმე კვლავ ბურუსით არის მოცული. 5 დღე გავიდა. სისხლის სამართლის საქმე 2 მუხლით აღიძრა. ბრალდებული კი არ არსებობს. 19 წლის ფეხბურთელი უკვე სახლშია დასვენებული და ოჯახს ერთადერთი მოთხოვნა აქვს. დადგინდეს სიმართლე, როგორ აღმოჩნდა ახალგაზრდა ბიჭი მდინარეში. პირველ პლანზე ჯერჯერობით არის გიორგის გარდაცვალების გარემოებები და მიზეზი. პირველ რიგში ესა იმედია უკვე ირიბად რა გამოიწვია ეს მოცემულობა, მასაც გაარკვევა იმედია. 4 დღიანი ძებნის შემდეგ გიორგი შაქარაშვილის ცხედარი გუშინ მდინარე არაგვში იპოვნეს. დაიწყო დაუსრულებელი გამოკითხვები და საგამოძიებო მოქმედებები, თუმცა ამ დრომდე არც ერთ კითხვაზე პასუხი არ არსებობს. ბურუსით მოცული საქმე კიდევ უფრო ბუნდოვანი ხდება. ახალშობილის გაყიდვის მცდელობა, რომელიც პატიმრობით დასრულდა, დაკავებული არიან როგორც ჩვილის მშობლები, ასევე ბავშვის მყიდველი. უკიდურეს გაჭირობაში მცხოვრებ პაპასკიერებს სავარაუდოდ გისოსებს მიღმა ხანგრძლივად მოუწევთ ყოფნა, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი მცირეწლოვანი ბავშვი და ახალშობილი სახელმწიფოს მზრუნველობის ქვეშ იქნებიან. საზერელი დანაშაული, რომლის მიზეზის გაუსაძლისი ყოფა გახდა. დუშეთში, სადაც ოჯახი ნაქირავებ ბინაში ცხოვრობდა, ყველამ კარგად იცის, როგორ სიღატაკეში უწევდათ პაპასკიერებს არსებობა. მიზერული შემოსავლის მისაღებად ფეხმძიმე ქალი მშობიარობამდე მეეზოვედ მუშაობდა. გიგლა თუმანიშვილი ესაუბრა დაკავებული პაპასკიერების მეზობლებს და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. გიგლა, რა სყვებიან მომხდარის შესახებ დუშეთში? დიკო, ჩვენ დღეს ჩავედით იმ ადგილას, სადაც ცხოვრობდნენ დაკავებული მშობლები, ახალშობილის მშობლები და უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ მძიმე ისტორიას ყვებიან მათი მეზობლები. ისინი ამბობენ, რომ ცოლ-ქმარი უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობდნენ, ნაქირავებ ბინაში იყვნენ 4 წლის განმავლობაში დუშეთში და მშობიარობის დღემდე ისინი დედა მუშაობდა მეეზოვეთ და მძიმე ფიზიკურ სამუშაოებს ასრულებდა. მიუხედავად ამისა, მეზობლები ამბობენ, რომ ეს ამ ადამიანების დანაშაულს ცხადია არ ამართლებს. უნდა აღინიშნოს, რომ დაკავებამდე 3 ადამიანია სულ დაკავებული, დაკავებამდე 1 დღით ადრე მივიდა მამაკაცი საჯარო რეესტში, ეს არ ყოფილა ბავშვის მამა და მან ყალბი დოკუმენტი გაიღო, დაბადების მოწმობა, რომლის შემდეგაც უკვე გადაუხადა მშობლებს $5,000 და სწორედ ამ დროს დააკავეს 3 ადამიანი.
5 დღის ჩვილის მშობლები პირველ სამშობიარო სახლთან დააკავეს, სადაც ბავშვის დედამ 18 ივნისი მშობიარა. ახალგაზრდა მშობლებმა საკუთარი შვილის გაყიდვაში ერთ-ერთი პირისგან $5,000 აიღეს. ოჯახი მყიდველთან რამდენიმე თვის წინ შეთანხმდა, რომ ბავშვს მიყიდიდნენ. სამართალდამცველებმა უკანონო ქმედების 3 მონაწილე სწორედ თანხის გადაცემის დროს აიყვანა. ბავშვი თანხას იღებ და ბავშვს დანაშაულის დღეს სამოქალაქო რეესტრში ბავშვის მყიდველი მამაკაცი ჩულის მამად დარეგისტრირდა და დაბადების მოწმობა აიღო. რის შემდეგაც ჩულის მშობლებს $5,000 მანქანაში გადასცა. გარიგება კლინიკის დატოვების შემდეგ მოხდა, ამიტომ დაცვა აცხადებს, რომ ადმინისტრაცია საქმის კურსში არ არის. 30 წლის ფეხბურთზე ქალი მეუღლესა და მცირეწლოვან შვილთან ერთად დუშეთში ნაქირავებ ბინაში ცხოვრობდა. 4 წლის წინ გოგებაშვილის ქუჩაზე დაკეტილი სახლის პირველი სართული იქირავეს და მას შემდეგ უმძიმეს პირობებში უწევდათ ყოფნა. დაკავებული მშობლების მეზობლები ადასტურებენ, რომ ოჯახი უკიდურეს სიღატაკეში ცხოვრობდა. ფეხბურთზე ქალი იძულებული იყო დასუფთავების სამსახურში ფეხბურთის ბოლო დღემდე ემუშავა და არსებობისთვის აუცილებელი თანხისთვის მძიმე სამუშაო შეესრულებინა. ახალგაზრდა ქალი დუშეთში მეეზოვედ მუშაობდა. ერთი გაჭირვებული უგედური ოჯახი იყო და შეიძლება ქულის გულში რაღაც. ესა. პაპასკირების ოჯახი ხშირად მეზობლების დახმარების იმედად იყო. მცირეწლოვანი ბავშვისთვის გოგებაშვილის ქუჩის მცხოვრებლებს ზოგჯერ საკვებიც კი მიჰქონდათ. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვის მშობლები მუშაობდნენ, მიღებული შემოსავალი იმდენად მწირი იყო, რომ თვიდან თვემდე ოჯახი სარჩენად არ ყოფნიდათ. ანუ აქ 4 წელია ცხოვრობენ ამ. 3 ოთარ მარინა. 3 ყველა ვარიანტი. 3 ყველა ვარიანტი არის. ლაპარაკი ექიმა. ანუ გუშინ გავწერე. გუშინ გავწერე ჩვეულებრივად და მე საღამოთი მოვიდა უშიშროება. ესე იგი რომ გამოიყვანა იქ გადასცა ეთყობა ბავშვი. ვინც შეშველოდა მამ ბავშვი ისე ვიმან ჩავდა. არანაირი გაჭირვება არ უშველის მაგ საქმეს რაც ეს გააკეთა. გაყიდული ჩვილის მამა დუშეთის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პანსიონში მუშაობდა. 2 წლის განმავლობაში სამეურვეო სამსახურის თანამშრომელი იყო. პანსიონის თანამშრომლები ამბობენ, რომ სამართალდამცველები დუშეთის პანსიონში მოულოდნელად მივიდნენ და ახალგაზრდა მამაკაცი სამსახურიდან წაიყვანეს. ვიცით რომ გუშინ დააკავეს, მაგრამ დანარჩენი ჩვენ პირადად ნამდვილად იყვნენ მოსულები, სამართალდამცველები. გუშინ იყვნენ მოსულები, მაგრამ რომელი ინსტიტუციიდან იყვნენ ნამდვილად არ ვიცი, ვერ გეტყვით. თუმცა რაღაც გამოკითხვები ჰქონდა. უშუალოდ შევესწარი იმას, რომ ჩემი კაბინეტიდან როცა გამოვდიოდი, ბატონი მამუკა რამდენიმე პირის თანხმობით გამოვიდა პანსიონატიდან, ჩაბრძანდნენ მანქანაში და გადაეს. აქედან წაიყვანეს ეს მამუკა. ახალშობილის გაყიდვის ფაქტზე 3 ადამიანი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებმა დააკავეს. 18 ივნისს წყვილს ვაჟი შეეძინა და დიდი ოდენობით შემოსავლის მიღების გამო მშობიარობიდან მე-5 დღეს გაყიდეს. სამივე პირი წინასწარ პატიმრობაში იმყოფება. თბილისის მერიის მორიგი კორუფციული მაქინაცია ან საფინანსო დაუდევრობა. ოფიციალური დოკუმენტები დასტურდება, რომ კახა კალაძემ უმწეოთა დასახმარებლად და საკვების გადასაცემად თითოსულზე შეიძინა 11 ლარიანი პარკი, რომლებშიც 45 ლარის ღირებულების პროდუქტი ჩააწყო. დღეს კახა კალაძეს აღარ ახსოვს ზუსტად რიცხვები და თემაზე საუბარიც არ სურს. ოპოზიცია კი დარწმუნებულია, რომ პანდემიის დროს განხორციელებული ამ თაღლითობის მთავარი მიზანი ბიუჯეტის გაძარცვა იყო. მით უმეტეს, რომ ამ ვითომ და ჰუმანიტარულ პროექტში კიდევ რამდენიმე 10,000 სრულიად გამოუგნებელი მიზნებისთვის არის დახარჯული. რა ღირს აი ეს პარკი რომ მითხრათ? 50 თეთრი. მომეცით ერთი ცალი. მადლობა, აი 50 თეთრიან პარკში კალაძემ 11 ლარი გადაიხადა და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, 11 ლარის ღირებულების პარკში სულ რაღაც 40 ლარის პროდუქცია ჩააწყო და ასე დაეხმარა მოსახლეობას. პანდემიის დროს, მაშინ როდესაც მოსახლეობას ყველაზე მეტად უჭირდა კახა კალაძემ ბიზნესმენების გაღებული პროდუქტები, მარტოხელა მოხუცების დასახმარებლად 11 ლარიან პარკებში ჩააწყო. პროდუქტების მისაღებად მერმა ძიუდოს აკადემიასთან დარბაზიც იქირავა და დახმარების განაწილებას ტრადიციული ლაივიც მიუძღვნა. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს მიერ წამოწყებულ პროგრამას, ეს არის დახმარებები იმ ოჯახებზე, იმ ადამიანებზე, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება და ყველაზე მეტად გაუჭირდა ამ რთულ ვითარებაში. ჩვენ შეგვიძლია ხა გავიტანოთ ხო და მივიდეთ კონკრეტულ ოჯახში. კადრშიც კარგად ჩანს, რომ პროდუქტი ჩვეულებრივი 50 თეთრიან პარკებშია განაწილებული. ეს რომ ასეა, ამას ოფიციალურ დოკუმენტებშიც ვკითხულობთ. სარეზერვო ფონდიდან 28,000 ლარი მხოლოდ პოლიეთილენის პარკების შესაძენად გამოიყო. ეს მარტისთვის სარეზერვო ფონდის ოფიციალური დოკუმენტია. ამავე თვეში კი მერიის ოფიციალურ საიტზე ვკითხულობთ.
ჩვენს დახმარებას მიიღებენ მარტოხელა მოხუცები. უკვე გვყავს 2500-მდე ხანდაზმული მოქალაქე, რომლებიც ჩვენს დახმარებას მიიღებენ. მარტივი არითმეტიკით გამოდის, რომ 28,000 ლარის 2500-ზე გაყოფისას ჯამი 11 ლარი და 20 თეთრია. ჩვენ ექსპერიმენტი ჩავატარეთ და იგივე პროდუქტები შევიძინეთ, რაც მერიამ მოხუცებს დაურიგა. ეს იმ პროდუქტების ჩამონათვალია, რითაც თბილისის მერია მარტოხელა მოხუცებს დაეხმარა. ახლა ჩვენ ერთობლივად გავიგებთ, თუ რა დაჯდა ამ პროდუქტების ღირებულება, რომელიც კალაძემ 11 ლარიან პარკში ჩააწყო. რა ღირს შაქარი? ლარი 80-ია ჯერჯერობით. ლარი 80, კარგით. 6.50-იანი ლობიო ამიწონეთ 2 კილო. საფერფერჩოს ქაღალდი მინდა 1 ცალი. ქვილი ვიყიდეთ. მაკარონი. ბრინჯი და შაქარი. წიწიბურა. ზეთი და მარილი. ამაში სულ რაღაც 21 ლარი და 40 თეთრი გადავიხადეთ. მარტივი არითმეტიკით გამოჩნდა, რომ კალაძემ 11 ლარიან პარკში 33 ლარისა და 40 თეთრის ბურღულეული, 12 ლარისა და 50 თეთრის ჰიგიენური საშუალებები ჩაალაგა. 45 ლარისა და 90 თეთრის პროდუქცია 11 ლარიან პარკში ჩაატია. მასში ცარიელი ადგილიც დარჩა. პანდემიის დროსაც მან სარეზერვო ფონდი გამოიყენა სწორედ საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე, ხოლო ცელოფნებისთვის იყო გამოყოფილი კოლოსალური თანხები, გაფორმებული იყო ხელშეკრულება ერთპირთა მოლაპარაკებით, ამიტომ ჩვენთვის ესეც კითხვის ნიშანია, მაშინ როდესაც თავად იძახდნენ, რომ კომპანიებმა უცფელა თავის ენთუზიაზმის სასწრებით გამოყვეს პროდუქტები მოსახლეობის დასახმარებლად, ეს თანხები, ეს კოლოსალური თანხები რატომ დაჯდა მხოლოდ შეფუთვისათვის. პირველი კვარტლის სარეზერვო ფონდის ხარჯები რადიო თავისუფლებამ შეისწავლა. თბილისის მერმა დღეს ვერ გაიხსენა, რამდენი გადაიხადა მოხუცების დასახმარებლად პოლიეთინელის პარკებში, თუმცა კახიკალაძე ადასტურებს, რომ პროდუქტი ბიზნესმენებმა იყიდეს და მათ მხოლოდ შეფუთვა და დარიგება ევალებოდათ. სარეზერვო ფონდი არ ყოფილა, ეს იყო ბიზნეს სექტორის მხრიდან გაკეთებული შემოწირულობა დავარქვათ, კეთილის საქმე, ქველმოქმედება, რაც გადაბდები უნდა იყოს. პარკების გარდა მერიამ მარტოხელა მოხუცების პროდუქტებით უზრუნველყოფისთვის დამხმარე მუშახელის დაქირავებაში სარეზერვო ბიუჯეტიდან 35,000 ლარი დახარჯა. ცალკე თანხა იყო ძიუდოს დარბაზის ქირაობა, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი დაიხარჯა პროდუქტების შეფუთვაში, ვიდრე სურსათში. ბიზნესი რო დაეხმარა, კალაძე რატო იბრალებს ამ ყველაფერს, რომ კალაძემ გააკეთა, უბრალოდ ამას ვერ ხვდებით. კალაძის და მერიის ჩართულობა იყო მხოლოდ და მხოლოდ ლოჯისტიკური და აქაც ძალიან ასე ვთქვათ, არარაციონალური ხარჯვა იყო, რომ ბიზნესმენებისგან მოგროვებული საკვები პროდუქტები 11 ლარიან პარკებში ჩაალაგა. თავისუფლად იყო შესაძლებელი, რომ არც მუშახელის დაქირავებაში, არც გადმოტვირთვა-გადატვირთვაში არ დახარჯულიყო არანაირი თეთრი, ანუ რა მერიის თანამშრომლების, ზედამხედველობის სამსახური და ის ეგრეთ წოდებული ზონდერები დასაცავად რო დაყვებიან ბატონ კალაძეს, დამდგარიყვნენ და გადაეტვირთათ და დაერიგებინათ მოსახლეობისთვის არაფერი არ დაუშავდებოდა, ძალა ერჩით ისედაც. ჯამში მერიამ სარეზერვო ფონდიდან მხოლოდ პოლიეთინელის პარკებისა და დამხმარე მუშახელისთვის 63,259 ლარი გადაიხადა. პროცესში წითელი ჯვარი და მოხალისეებიც ჩართულები იყვნენ. საეჭვო ფინანსური გარიგებები სახელმწიფო სტრუქტურებისა იქნება მთავარი თემა, რომელიც ღამის მთავარში იქნება დღეს საუბარი. ეკა კვესტაძე შემოგვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის კონკრეტულად ვინ იქნებიან მისი სტუმრები და რომელ კონკრეტულ საქმეებზე გაგრძელდება საუბარი. ხო, საოცარია 11 ლარად შეძენილი პარკები და მე მგონი არანაკლებ საოცარია და ავტობუსი, რომელიც საწინააღმდეგო მიმართულებით ივლის, ხო, ჭავჭავაძის გამზირზე. აი მერე სად მიდის ის ავტობუსი მელიქიშვილზე, რა მიმართულებით ივლის, ეს აღარ ვიცით და როგორც იქნა ჭავჭავაძის გამზირი დამთავრდა, უნდა დამთავრებულიყო გასული წლის სექტემბერში, მაგრამ ეხლა გაიხსნა ნახევრად, ავტობუსების საწინააღმდეგო მიმართულებით ჯერ კიდევ არ მოძრაობენ, მაგრამ ალბათ იმოძრავებენ და აი მერე რა ბედი ელის ალბათ ჩვენს გაინტერესებს და დიკოსაც და ყველას. ხო, იმიტომ რომ ყველას რაღაცნაირად შეხება აქვს ამ გამზირთან. კორუფცია, ასევე კორუფციისთვის ძალიან კარგი ნიადაგი იყო ამ ხნის განმავლობაში ჭავჭავაძეზე, ისევე როგორც გლდანში სხვათა შორის, სადაც ასევე ძალიან გვიან ჩაბარდა მთავარი ქუჩა. ამ თემაზე ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ლევან ხაბეიშვილთან და ირაკლი აბესაძესთან ერთად. და რაც საკვირველია, დღეს შევეხებით მთავარ პოლიტიკურ თემას, საკონსტიტუციო ცვლილებები მეორე მოსმენით გავიდა. გრიგოლ ვაშაძე, გიგა ბუკერია, ნინო გოგუაძე, დავით ბერძენიშვილი იქნებიან ჩვენთან სტუმრად და ჩვენ შევეხებით ალი კველისაშვილის ძალიან კრიტიკულ განცხადებებს. საინტერესოა, გუგლში ფაქტობრივად თავს დაესხა გიგა ბუკერია, საინტერესოა, როგორ უპასუხებს
თავდასხმაზე მას ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი და ასევე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან საინტერესო ინტერვიუ აღმოვაჩინე 2013 წლის ერთ-ერთი ფრანგული მედია გამოცემისთვის მიცემული ეს ივანიშვილის, სადაც ის ყვება თუ როგორ გაყიდა თავისი ქონება რუსეთში. ძალიან საინტერესოა, არ ვიცი რატომ გამოგვრჩა ამდენი წლის განმავლობაში, მაგრამ ჩემს მონოლოგში სწორედ ამ ინტერვიუზე მოგიყვებით და იმ ქონებაზე, რომელიც მან რუსეთში გაყიდა. დიდი მადლობა, ეკა, დაელოდეთ დღამის მთავარს, რომელიც მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე დაიწყება. 30,000 უმუშევარი ბოლო ერთი თვის განმავლობაში შემოსავლის გარეშე დარჩენილი მოქალაქეების რაოდენობა დღითიდღე იზრდება, მონაცემები უკიდურესად საგანგაშო ხდება და უიმედოა პროგნოზით. ბოლო ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონა კრიზისმა უმუშევარი 120,000 ადამიანი დატოვა, ასობით 1000 თვით დასაქმებულის აღრიცხვას კი სახელმწიფო ამ დრომდე ვერ ახერხებს. საქართველოს უმძიმეს ეკონომიკურ კრიზისზე საუბრობენ საერთაშორისო დონორებიც, ჩვენი პარტნიორები ქვეყანას სულ უფრო მძიმე მომავალს უწინასწარმეტყველებენ. მიხეილ სესიაშვილი მუშაობდა თემაზე და ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. მიშა, რა მონაცემებზე საუბრობენ დონორი ორგანიზაციები, რამდენად დამძიმდა მათი პროგნოზი? დიახ, ქვეყანას სრულმასშტაბიან ეკონომიკურ კატასტროფამდე ერთი ნაბიჯი აშორებს და ძალიან მძიმე თვეები ელოდება ქვეყანას წინ. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის დონორების პროგნოზი, რასაც ჯერჯერობით ქვეყნის ხელისუფლება არ იზიარებს, არ ხედავს და არ ეთანხმება. ამ დროისათვის მთავრობის პროგნოზით ქვეყნის ეკონომიკა შემცირდება წლის ბოლომდე 4%-ით. შეგვიძლია ეს ვიზუალურადაც ვნახოთ და გეტყვით, რომ იგივე მოსაზრება ჰქონდა მანამდე სავალუტო ფონდსაც, თუმცა გუშინ სავალუტო ფონდის ხელმძღვანელმა ვაშინგტონში გააკეთა განცხადება, თქვა, რომ ფონდის შეფასებები მთელი მსოფლიოს მასშტაბით, არა მხოლოდ საქართველოსზეა საუბარი, იყო ზედმეტად ოპტიმისტური და ახლა დროა რეალობას თვალი გაუსწორონ, გადახედონ ამ ციფრებს და ეს ნიშნავს მხოლოდ ერთს, რომ საქართველოსთვისაც ეს მაჩვენებელი შემცირდება. რამდენიმე დღის წინ აზიის განვითარების ბანკმა ქვეყნისათვის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი წლევანდელი წლის ბოლომდე -5%-მდე შეამცირა. კიდევ ერთი კვირით ადრე -4.8%-მდე შეამცირა ეკონომიკური ზრდის პროგნოზი მსოფლიო ბანკმაც და ყველაზე უფრო პესიმისტურად გამოიყურება EBRD-ის პროგნოზი -5.5% კლება 2020 წლის ბოლომდე. მიუხედავად იმისა, რომ დონორი ორგანიზაციები, რომლებზეც დგას სხვათა შორის წლევანდელი ანტიკრიზისული ბიუჯეტი, ამბობენ, რომ წელს იქნება რთული წელი, რომ იქნება ძალიან დიდი გამოწვევები ქვეყნის წინაშე, ამაზე ჯერჯერობით მთავრობა თვალს ხუჭავს, პრობლემას აიგნორებს და ამბობს, რომ -4% მათი ძირითადი პროგნოზი ძალაში დარჩება და რომ განსაკუთრებულ გამოწვევას და პრობლემას ის ვერ ხედავს. რეალობა კი ასეთია, ოფიციალური სტატისტიკაც კი თვალს ვერ ხუჭავს პრობლემის მასშტაბურობაზე. მხოლოდ მთავრობის დათვლით 215,000 ადამიანი არის ამ მომენტისთვის უმუშევარი და შემოსავლის წყაროს გარეშე დარჩენილი, ან თვითდასაქმებულებიც მათ შორის, რომლებიც ახლა სახელმწიფოს იმედად ცხოვრობენ. რეალურად კი ამ ადამიანების რაოდენობა დაახლოებით მილიონამდე არის. ოფიციალური სტატისტიკაც კი ვეღარ მალავს, რომ ქვეყანა ეკონომიკური კოლაფსის ზღვარზეა. მხოლოდ მაისში აპრილთან შედარებით 40,000-ით გაიზარდა უმუშევრების რაოდენობა, რომლებიც კორონა კრიზისის გამო სახელმწიფოსგან მიზერულ შემწეობას იღებენ. აქედან 120,000-ზე მეტი ადამიანი დაქირავებით იყო დასაქმებული. შემოსავლის წყარო დაკარგა კიდევ 95,000-მა თვითდასაქმებულმა. სულ კი ამ დროისთვის სახელმწიფოს ოფიციალურად 215,000 უმუშევარი ჰყავს აღრიცხული, ვისაც მიზერულ შემწეობას უხდის. თუმცა ეს მონაცემები ზღვაში წვეთია. ხელისუფლება მთავარ პრობლემაზე უბრალოდ თვალს ხუჭავს. რეალურად თვითდასაქმებულების უდიდესი ნაწილი მხოლოდ იმიტომ, რომ კრიტერიუმი ვერ დააკმაყოფილეს და კონკრეტული საბუთი ვერ წარადგინეს, რჩებიან დახმარების გარეშე. აი მარტივი მაგალითი, რო ავიღოთ 200,000 მარტო პენსიონერი ვყავს, რომელიც ზამთარში, თოვლში, წვიმაში თვითდასაქმებული სტატუსით ბაზრობებზე მუშაობენ, რომელსაც არანაირი საბუთი არ აქვს, რომ წარადგინონ 100,000-ობით ადამიანი რჩება შემოსავლის გარეშე და დახმარების გარეშე, რომელსაც უნდა ქონდათ ეს დახმარება და მეორე პრობლემა ის არის, ის ადამიანები, რომლებიც იღებენ დახმარებას ამდენი ბარიერის გავლის შემდეგ, არის მათთვის მინიმალური ეს თანხა, იქიდან გამომდინარე, რომ ორი მიზეზია. პირველი ის, რომ ყველაზე მეტად როცა უჭირდათ მთავრობა, მაშინ არ დაეხმარა და აი ახლა როდესაც რა თქმა უნდა კვლავ უჭირთ, დაგვიანებით აძლევს ისეთ თანხას, რომელიც მათთვის საერთოდ არ არის საკმარისი. ყველაზე მკივნეული კი კორონა კრიზისი თვითდასაქმებულებისთვის აღმოჩნდა. ქვეყანაში სულ 880,000 თვითდასაქმებულია აღრიცხული, საიდანაც
მთავრობამ მხოლოდ 95,000 დაითვალა. დანარჩენები კი უბრალოდ დაივიწყა და შიმშილისთვის გაწირა. ამ კვირაში თორსები 95,000 მიაღწევს, გადარის 93,000-მდე იქნება გადარისხულთა რაოდენობა თვითდასაქმებულებში და მოლოდინი გვაქვს, რომ დაახლოებით მინიმუმ 200,000-მდე განაცხადი უნდა შემოვიდეს. კომპენსაციის მიღება არაერთხელ სცადეს, მიმართეს ყველა უწყებას, მიიტანეს ყველა საბუთი, თუმცა უშედეგოდ. თვითდასაქმებულები, რომლებმაც კორონა კრიზისი ვალებით გადააგორეს, ამბობენ, რომ ახლა საგანგებო მდგომარეობის გაუქმების შემდეგ მათი საქმიანობას შემოსავალი უბრალოდ აღარ მოაქვს. რომ ისულიყავი მაინც ვერ ავიღებდი რა. დღეში ერთი ადამიანი რომ ნახო ღმერთს მადლობას ვეუბნებით. აი ეს ერთი რა არის? 5-10 ლარი. ეგეც არ არის ზოგიერთად. რაც გამოვედით უკვე ერთი კვირა არის, ერთი თეთრი არა მაქვს წაღებული. სახელფასო არაფერი არ აქვს. ჩვენ ვართ თვითდასაქმებულები, გამოვდივართ ხატვარი ყავს მეუღლე, ვინც წარადგინა იმათაც ვერ მიიღეს 1-2-მა. სულ უმუშევრად დარჩენილი ადამიანების კომპენსირებაზე ბიუჯეტში 600 მილიონ ლარამდეა გამოყოფილი, საიდანაც ყველაზე მძიმე თვეების განმავლობაში მხოლოდ 70 მილიონი ლარია დახარჯული. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ სოციალური შემწეობებისთვის გამოყოფილი თანხის უდიდეს ნაწილს ხელისუფლება ისევ პირად კომფორტზე და წინასაარჩევნოდ ამომრჩევლის მოსყიდვაზე გამოიყენებს. ხელისუფლებამ ფაქტობრივად გაწირა ჩვენი მოქალაქეები საგანგებო მდგომარეობის პირობებში. ნაცვლად 600,000 მაქსიმუმ 300,000 დაკმაყოფილდება, ნაცვლად დაახლოებით 500 სადღაც 600 მილიონი ლარისა მისი ნახევარი იქნება გაცემული და დანარჩენი ფული უკვე წავა იმ ხარჯებზე, რომელიც არის მათთვის უფრო პრიორიტეტული, ვიდრე ადამიანების დახმარება ამ მძიმე ვითარებაში. ხალხს ვინც შრომობდა და ქმნიდა დოვლას მხოლოდ 200 ლარიანი მართლაც არაფერთვის საკმარისი დახმარება და ბიუროკრატიას, რომლის დიდი ნაწილი მხოლოდ პარტიულ დავალებებს ასრულებს და არაფერს სასარგებლო საზოგადოების საქმის შეუნარჩუნდეს მაღალი ხელფასები, შეუნარჩუნდეს ის ფუფუნება, რომელიც მას მანამდე ჰქონდა. ყველა გარდა საქართველოს მთავრობისა, თანხმდება, რომ კრიზისი კიდევ უფრო გაღრმავდება. ამ დროისათვის მთავრობის პროგნოზი ყველა დონორ ორგანიზაციასთან შედარებით ყველაზე უფრო ოპტიმისტურია. შიდაკლანური კორუფცია ქართულ ოცნებაში. პრემიერ-მინისტრი ნებართვას გასცემს მშენებლობაზე იქ, სადაც მშენებლობა არასდროს შეიძლებოდა და ამ ნებართვას კახა კალაძის მეგობარი იღებს. ბაკურიანში ერთ-ერთ ფერდობზე სასტუმრო კომპლექსის მშენებლობა იწყება. მშენებელი ქართული ოცნების ცნობილი დეპუტატი და თბილისის მერის გარემოცვის წევრი ილია წულაია. მთავარ არხს მხოლოდ ტელეფონით ესაუბრება და ცდილობს დაამტკიცოს, რომ მმართველი პარტიის წევრობა და კალაძესთან მეგობრობა არავითარ კავშირშია მიწის ნაკვეთის სტატუსის ცვლილებასთან და ახალი ბეტონის ჯუნგლების მშენებლობის ნებართვასთან. ჩვენი ჟურნალისტი ანუკა ბუავა მუშაობდა თემაზე და ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ანუკა, ბაკურიანში რა ნაკვეთზეა საუბარი და რატომ ჩნდება კითხვები ამ ნაკვეთის სტატუსთან დაკავშირებით? დიახ, პატა, ეს ნაკვეთი უშუალოდ მდებარეობს დიდველის საბაგირო გზის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს არის 10,000 კვადრატული მეტრი, თუმცა წლების განმავლობაში უკვე 10 წელზე მეტია, რაც ამ ტერიტორიაზე არ გაცემულა არანაირი ნებართვა, ვინაიდან ეს იყო ფაქტობრივად შეუძლებელი. მას შემდეგ, როდესაც ეს ნებართვა უკვე გაიცა უშუალოდ ოცნების დეპუტატზე და ცნობილ ილია წულაიაზე, მოხდა სპეციალურად მისთვის ზონალური სტატუსის ცვლილება, რაც ნიშნავს იმას, რომ ახლა უკვე მას ნება დართეს რომ იქ ააშენოს და არა მხოლოდ სასტუმრო, ასევე საცხოვრებელი კომპლექსი დაახლოებით 40 ასეთი ბინა იქნება, რომელშიც ილია წულაია უკვე დამატებით მოგებას ნახავს და ოპოზიცია ამასთან დაკავშირებით ვარაუდობს, რომ წულაიამ ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც მთავრობამ უკვე კორონა პანდემიის შემდეგ დაანონსა ერთგვარი საშეღავათო პერიოდი ბიზნესისთვის და მათ შორის იპოთეკურ სესხებზე, რომელიც უშუალოდ მოქალაქეებს დაუწესდება, თუმცა ეს ყველაფერი საბოლოოდ მიდის იქამდე, რომ კიდევ ერთ მორიგ კორუფციულ სქემაზე არის საუბარი, როგორც ოპოზიცია ამას ჩვენთან საუბარში აცხადებს. ბაკურიანში წყალი იყო და კაცი არ ჩამოდიდა, ანუ ჩაგვივარდა ის სეზონი. საფულს ეს ჩაგვიგდებს აუცილებლად. ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი საკურორტო ზონა მალე ბეტონის ჯუნგლებად გადაიქცევა. გიორგი გახარიამ 12 ივნისის განკარგულებით 10,000 კვადრატულ მეტრზე დიდველთან ახლოს მშენებლობის ნებართვა ქართული ოცნების დეპუტატს მისცა. ბაკურიანი რიზორტი, რომლის მოწილე ილია წულაია, უპრობლემოდ იღებს ყველა პროექტს, რომლის განხორციელებაც კომპანიას სურს. მიზეზი კი ილია წულაიასა და ოცნების მაღალჩინოსნების კავშირებია. ზამთრის სეზონი ბაკურიანში უწყლობის გამო ერთხელ უკვე ჩავარდა. ახლა ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ მიმდინარე მშენებლობების გამო დამსვენებლების საკურორტო ზონას ზაფხულშიც აღარ ეწოვიან. დამსვენებელი რომ მოვა, ნამდვილად არ უნდა ამ ის ყურება, როგორ მიდის მშენებლობა, როგორ არის ხმაური, ამას მტვერს იწვევს, რა თქმა უნდა.
სასტუმროსა და აპარტამენტის მშენებლობისთვის მთავრობამ ქართული ოცნების დეპუტატს სრული კომფორტი შეუქმნა 10,000 კვადრატულ მეტრზე, რომელზეც მშენებლობის ნებართვა ბოლო 11 წლის განმავლობაში არ გაცემულა, ახლა ზონალური ცვლილება განხორციელდა. აქამდე სასტუმროსა და საცხოვრებელი სახლის აშენება იმ მოტივით იკრძალებოდა, რომ ტერიტორიაზე ტყის საფარი იყო. ახლა კი ქართული ოცნების დეპუტატი 2 ბლოკიან შენობას აშენებს, რომელიც სასტუმროსა და საცხოვრებელ კორპუსად იყოფა. სასტუმრო 17 ნომრისგან შედგება, ყველაზე საინტერესო კი საცხოვრებელი ნაწილია, სადაც ილია წულაია 10 სტუდიური ტიპის, 10 ოროთახიან და 30 სამოთახიან ბინას აშენებს, რომლის გაყიდვაც ოპოზიციის ვარაუდით დეპუტატს მთავრობის მიერ იპოთეკურ სესხებზე დაწესებული საშეღავათო პროექტის მიხედვით შეუძლია, რაც ოპონენტების მტკიცებით მთავრობასთან კიდევ ერთი სარფიანი გარიგების ნაწილია. საკუთარ პარლამენტარებს და კალაძის ნათელ მირონს ეხმარება გიორგი გახარია ამ გადაწყვეტილებით თავისუფლად შეუძლია ისარგებლოს არქის ხელმძღვანელობა ამ შემთხვევაში წულაიას გულისხმობდა მილიონობით ლარი გაჭირებული ხალხის ფული ბიუჯეტიდან რომ არის გამოყოფილი აი ეს თავის საკუთარ სამშენებლო ბიზნესს მოახმაროს. კომპანიის წარმომადგენლები მთავარს უდასტურებენ, რომ მშენებლობა მომდევნო დღეებში კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში გადავა, რადგან მასშტაბური პროექტის ვადები ქართული ოცნების დეპუტატს მკაცრად აქვს გაწერილი. სასტუმრო შენდება? ბატონო? ბინებია. ვის ეკუთვნის ეს ბინა? როდის უნდა დასრულდეს სამუშაოები? როგორც ბოლომდე კარგაში უნდა დავამთავროს. მთავრობა მცირე ბიზნესის ხელშეწყობაზე მუდმივად საუბრობს, თუმცა გადაწყვეტილების მიღების დროს უპირატესობას მაინც მსხვილ მონოპოლისტებს ანიჭებს. ქართულ რეალობაში იმარჯვებენ მხოლოდ ის კომპანიები, რომლებიც კრიზისს ვერ გრძნობენ. ამ დროს კი ზარალდებიან ყველაზე დაბალი ფენის წარმომადგენლები, რომლებიც თუნდაც ბაკურიანში თავს მხოლოდ ბინის გაქირავებით ირჩენენ. ხალხი არ უნდა გაიქცეს ბაკურიანიდან და თუ ეს გაგრძელდება, ვფიქრობ, გაუჭირდება ადგილობრივ უკვე არსებულ ბიზნესსაც და გაუჭირდება იმ დამსვენებელსაც. ადგილობრივი ოპოზიცია ამტკიცებს, რომ საკურორტო ზონა ქართული ოცნების მაღალჩინოსნების სამიზნე დიდი ხნის წინ გახდა. ხელისუფლებისა და მათთან დაკავშირებული კომპანიების ბიზნეს ინტერესები კი მათი ვარაუდით კურორტს საბოლოოდ მიწასთან გაასწორებს. ბიზნეს ინტერესების ავანეთ აქციას ესეთი უნიკალური ადგილი. ეს რეალურად ეს კურორტი ხელიდან გვეცლება. ბაკურიანი იქცა ბეტონის ქალაქად, ბაკურიანს აღარ გავს. არ დარჩა მთავრობის წარმომადგენელი, თანამდებობის პირი, დეპუტატი, სუსი, მუსი, ბოდიში, ძაღლი და ღორი, რომ იქ არ დაეთრია ამ წლების მანძილზე მიწის ნაკვეთი. ილია წულაია სამუშაო კაბინეტში არ დაგხვდა, თუმცა სატელეფონო ინტერვიუს დროს გვიმტკიცებდა, რომ პროექტი კანონის შესაბამისად დამტკიცდა. უპირატესობით არ უსარგებლია და არც ზონალური ცვლილება მომხდარა. ფაქტები კი საპირისპიროს ამტკიცებს. დოკუმენტში შავით თეთრზე წერია, რომ დამკვეთის მოთხოვნა მოქმედი ზონირების ცვლილება და საპროექტო ფუნქციური ზონების დასაგეგმარებელი ობიექტების ფუნქციური სახეობების მოთხოვნასთან შესაბამისობაში მოყვანაა. რაც არის დადგენილი ნორმები კანონის ფარგლებში ბაკურიაში იგივე ორდენობის ის არის დამსახურება რაშვაში მერი ზონური ცვლილება ამოთარა ოთხგვარს კვალემენ ბრენდული საფრონ გაკეთეს აპარტამენტები იქნება თუ არ იქნება გადაწყვეტა პროექტზე. ქართული ოცნების დეპუტატს საკურორტო ზონაში მის ბიზნეს ინტერესებზე საუბარი არ სურს, თუმცა ფაქტია, რომ მალე ბაკურიანი ეკოლოგიური კატასტროფისა და ჩაბეტონების საფრთხის წინაშე დადგება. ჩააგდებს თუ არა მასშტაბური სამშენებლო პროექტი ტურისტულ სეზონს, ეს მალე გახდება ცნობილი. თოლის მოახლოებასთან ერთად კახელი გლეხების მოლოდინი სულ უფრო მძიმდება. კორონა კრიზისის პირობებში მევენახეები ვარაუდობენ, რომ წელს შესაძლოა ელემენტარული შემოსავლის გარეშე დარჩნენ. მაშინ, როდესაც ვენახის შესაწამლის შხამქიმიკატების ფასი თითქმის გაორმაგებულია, შემოსავლის ჩაბარებიდან მიღებული თანხა დანახარცაც ვერ აანაზღაურებს. ხელისუფლების ოპონენტები მთავრობას მოუწოდებენ სუბსიდირება გაზარდოს ან ყურძნის ჩაბარების ფასი დაკორექტირდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში რეგიონში მწვავე კრიზისი გარდაუვალია. კახელების ტრადიციული სადარდებელი ისევ რთველი და ყურძნის ფასია. გლეხები ამბობენ, რომ პანდემიის პირობებში მათთვის შემოსავლის გარეშე დარჩენა კიდევ უფრო რეალური საფრთხე გახდა. მუკუზანში ახლა ყველა ვენახში მუშაობს, მაგრამ უკვე იციან, რომ მთავრობა მათი მოსავლის რეალიზებაზე წელსაც არ იზრუნებს. ამბობენ, რომ გაზრდილი ფასების პირობებში ვენახში ჩაყრილი შრომა წყალში გადაყრილია. სამლის ფული მაინც ავიღოთ და ჩვენი შრომისა რომ მეორედ რო კრუგზე წამოვალ ხელში მეჭიროს რომ ვიყიდო. აბა მოვიდე გითხრა მომეცი მეთქი როდის მოგცემ ფულს კიდე მომცე მემრენისია არ მომცემ. ეს ფასებიც გაიზარდა წამალი ეს პრეპარატები ძალიან ძვირია რა. არაფერი არ შემაგლებს.
ადგილობრივების მთავარი საზრუნავი ახლა ვენახის შესაწამლის ხამქიმიკატებია. ამბობენ, რომ შარშანდელთან შედარებით საწამლავის ფასი თითქმის გაორმაგებულია. მოსავლის ჩაბარების შემდეგ მიღებული თანხა არათუ თავის სარჩენად გაწეული ხარჯის ასანაზღაურებლადაც არ იქნება საკმარისი. დღეს კახელმა გლეხებმა ოპოზიციის წარმომადგენელთან ერთად შხამქიმიკატების მაღაზიები შემოიარეს. რაც ახლა იმ ფასმა აიწია რა ჩვენ ფაქტიურად რა გამოვიდეს ბოლოში რა დაგვრჩეს 200 ლარი 300 ლარი იმით უნდა შეიძინოს ქვილიც შეშაც და ბავშვით სკოლაში იმით უნდა გაუშვას და ყველაფერი პროცედურა ხარჯის პროცედურა ოჯახის შესანახი უნდა გაატაროს ამ შემოსავლით. უკვე ცნობილია, რომ ხელისუფლება 2020 წლის რთველის სუბსიდირებას მხოლოდ 40 მილიონი ლარით აპირებს. ეს მაშინ, როცა გლეხისთვის 1 კილოგრამი ყურძნის ფასი 60-დან 90 თეთრამდე იმერყევებს. ოპოზიცია ერთადერთ გამოსავალს ხედავს, ან სუბსიდირების თანხა უნდა გაიზარდოს, ან ყურძნის ჩაბარების ფასი. სხვანაირად კახელ გლეხს კორონა პანდემიის, ისედაც რთულ რეალობაში უსახსროდ დარჩენა ემუქრება. მინიმალური ფასი ყურძნის უნდა განისაზღვროს 1 ლარი და 50 თეთრით. ეს ეხება თეთრ ყურძენს და საფერავის მინიმალური ფასი უნდა განისაზღვროს 3 ლარით. ჯობია რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ჩადოს 100 მილიონი ლარი ყურძნის დაფინანსებაში, რომელიც თავიდან ბოლომდე ეყოფა კახეთში ყურძნის მოსავლის დაბინავებას. ამდენ თანხას ესენი ხარჯავენ პარლამენტში ტუალეტის ქაღალდის შესაძენად. გლეხები ხელისუფლების ოპონენტების მოთხოვნას იზიარებენ. ამბობენ, რომ როცა რთველი მოდის, მათთვის პრობლემა მხოლოდ ყურძნის ფასი კი არა, ჩაბარებაცაა. საფერავი უნდა იყოს სუბსიდიური ულარზე და ლარდაუზაზე ხვეთ კიდე კაცელი ფასი არ უნდა იყოს. აბა დაახვედეთ რა, აბა იბარებენ. შეისო მიიტანდა დაუნტამა. კახელებს ხელისუფლების იმედი არ აქვთ. ამბობენ, რომ ერთადერთი რასაც შეჰყურებენ ცა. ამინჩი მაინც გაუმართლებთ და გაწეული ხარჯის ნაწილს მაინც დაფარავენ. რას აპირებს ხელისუფლება მაშინ, როცა პანდემიის პირობებში ღვინის ექსპორტი თითქმის განახევრებულია, უცნობია. სოფლის მეურნეობის სამინისტროში მთავარი არხის კითხვებს არ პასუხობენ. გიორგი რურუა ციხეში რჩება და 8 მარტის შეთანხმება სავარაუდოდ არ შესრულდება. ქართულმა ოცნებამ ოპოზიციის, ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს მხარდაჭერის გარეშე შეძლო და მეორე მოსმენით მიიღო საკონსტიტუციო ცვლილებები. ეს ფაქტობრივად გარანტიაა, რომ კანონპროექტი საბოლოოდაც დამტკიცდება და სავარაუდოდ ისევ ოპოზიციის ხმების გარეშე. უმრავლესობა აირიდებს ზეწოლას პოლიტპატიმრის და მთავარი არხის დამფუძნებლის გათავისუფლებაზე და დაამნაბიც მმართველი პარტია მხოლოდ საერთაშორისო ზეწოლით თუ გადადგამს, რომელიც მასში იყო საკონსტიტუციო ცვლილებებთან. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი მუშაობდა თემას და ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნინო, რა პოზიცია აქვთ ხელისუფლების ოპონენტებს რურუას საკითხზე, გააგრძელებს თუ არა ოპოზიცია ბრძოლას პოლიტპატიმრის გასათავისუფლებლად და რა ბერკეტებით? ოპოზიცია ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ გიორგი რურუა საპატიმროს არ დატოვებს, ისინი არ აპირებენ, რომ 29 ივნისს შევიდნენ სხდომათა დარბაზში და საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარი დაუჭირონ. თუ ქართული ოცნების მხრიდან 8 მარტის შეთანხმება სრულად შესრულდება, ანუ გიორგი რურუა დატოვებს ციხეს, მაშინ მათი თქმით ამ შემთხვევაში არანაირი პრობლემა არ არის, რომ ქვეყნის მთავარ კანონში ცვლილებებს მხარი დაუჭირონ. უნდა ითქვას ისიც, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები ახლა მესამე მოსმენით არის მისაღები და მართლაც რომ ბეწვის ხიდზე გადის ეს ცვლილებები, რადგანაც ქართულ ოცნებას ამ შემთხვევაში აქვს დამოუკიდებელი დეპუტატების მხარდაჭერით 117 ხმა და რაიმე პრობლემა რომ შეიქმნას და რამდენიმე დეპუტატმა გადაიფიქროს, ცვლილებები ჩავარდება, მაგრამ მართულ პარტიაში ირწმუნებიან, რომ ისინი შეძლებენ, რომ მესამე მოსმენისთვისაც 113 ხმა მოაბილიზონ და ცვლილებები აუცილებლად გავა მათი თქმით. როდის ვამბობდით, რომ ჩვენ მივიღეთ მოაზრებას ამ პროცესში, თუ კი არ იქნა პოლიტიკური პატიმრები განთავისუფლებული. ვამბობდით და მესამე მოსმენიდან წინ არ და ეხლაც ვიმეორებთ. განთავისუფლებენ გიორგი რურუას მივიღებთ მესამე მოსმენაში მონაწილეობას უკვე კენჭს და ეს კონსტიტუცია მიღებული იქნება საერთო პოლიტიკური კონსენსუსით. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ მოუწევთ ამ ტვირთის ზიდვა და არჩევნებამდე მუდამ შეახსენებენ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გარეთ და მუდამ წამოვა კიდევ უფრო მეტი დარტყმები. მიუხედავად იმისა, რომ რურუა შეიძლება არ იყოს დაუშვათ პოლიტიკური ლიდერი დაუშვათ რომელიღაც მოძრაობის, ის არის პოლიტიკური პატიმარი და პოლიტიკური პატიმრის საარჩევნო პროცესში შესვლა ძალიან დააზიანებს ქართულ ოცნებას. კონსულს უწევს
თავისი თიმის გაკეთება, რაც არ უნდა და არ უნდოდა. ამიტომ ეს ძალიან კარგი არის. ეხლა ამას უნდა მოყვეს მე-60 მიღება, იქამდე რურუას განთავისუფლება პოლიტპატიმრის და მაშინ გვექნება ნორმალური ვითარება. რომელიმე კომპონენტს თუ არ შეასრულებს, ამის ფასს გადაიხდის ივანიშვილი. ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა, რომ ეს შეთანხმება ბოლომდე შეასრულოს, მაგრამ ასევე იყო ოპოზიციის პასუხისმგებლობა ის, რომ მასაც შეასრულებინა თავისი წილი, ასე ვთქვათ, ამ შეთანხმების თავისი წილი პასუხისმგებლობა აეღო. ხელისუფლებას მაინც რჩება ტვირთად 8 მარტის შეთანხმების ბოლომდე შესრულება. ნაციონალური მოძრაობა თავისი ყველა დანაყოფით გავიდა 8 მარტის შეთანხმებიდან. აქედან გამომდინარე, მათ ეკისრებათ პასუხისმგებლობა პირველ რიგში ქართული საზოგადოების წინაშე და მათ ეკისრებათ პასუხისმგებლობა ყველა ხელმომწერი მხარის წინაშე, რომელიც 8 მარტის შეთანხმებას აწერდა ხელს. ასევე მათ იგნორირება გაუკეთეს ფასილიტატორი ელჩების მოწოდებას იმის შესახებ, რომ ყველა მხარეს ხელმომწერ ყველა მხარეს ხარი დაეჭირა საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტით. რაც შეეხება ერთობლივ განცხადებას, რომელიც ეხებოდა მართლმსაჯულებაში ჩაურევლობას, ამისი გაყიდვა ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრის გათავისუფლების პირობად არის მხოლოდ და მხოლოდ PR კამპანია, რომელიც დაიგეგმა ერთ კონკრეტულ პარტიაში. საკონსტიტუციო ცვლილებების მეორე მოსმენით მიღების შემდეგ განცხადებები გაავრცელეს პარტნიორმა ქვეყნებმა, ისინი ვინც უშუალოდ ამ პროცესებში ჩართულები იყვნენ. 8 მარტის შეთანხმების ფასილიტატორების მხრიდან განცხადება გაავრცელა ევროკავშირის ელჩმა საქართველოში კარჰარცელი წერს. მივესალმები მთავარი საკონსტიტუციო ცვლილებების მეორე მოსმენით მიღებას. სამწუხაროა, რომ ეს ხმათა მცირე სხვაობით მოხდა, ვიმედოვნებ, რომ 29 ივნისს საბოლოო მოსმენის წინ 8 მარტის შეთანხმების 142 ხმით მხარდაჭერის იმპულსი დაბრუნდება. ეს არის განცხადება, რომელიც კარჰარცელმა გაავრცელა, რაც შეეხება ევროპარლამენტარ ვაიოლა ვონ კრამონს. კარგი ამბავი საქართველოს პარლამენტმა საკონსტიტუციო ცვლილებები მეორე მოსმენით მიიღო წინ. მხოლოდ ერთი მოსმენა დარჩა. საარჩევნო რეფორმა საქართველოს დემოკრატიის ინტერესებში შედის და ამ პოლიტიკურ პროცესებზე პასუხისმგებლობა ყველა პოლიტიკურმა პარტიამ ცვლილებებზე ხმის მიცემით უნდა აიღოს. ეს არის ევროპარლამენტარის განცხადება. დღეს ასევე დახურული ვიდეო კონფერენცია ქართულ ჟურნალისტებთან გამართა ადამ კინზინგერმა, კონგრესმენმა თქვა ის, რომ აუცილებელი არის 8 მარტის შეთანხმების სრულად შესრულება და თავისი განცხადებაში ის ამბობს, რომ ვინ არის მტყუანი და ვინ მართალი, ამაზე ის საუბარს არ დაიწყებს, მაგრამ ყველამ თავისი ვალდებულება უნდა შეასრულოს. ადამ კინზინგერის განცხადებამ IPN-მა გაავრცელა. დღეს შევიტყვე, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მეორე მოსმენით დამტკიც და მინდა ყველას მიულოცო, ვინც ასეთ დადებით ნაბიჯს მისცა ხმა. ვიცი, რომ ჯერ კიდევ არის გზა გასავლელი. ამასთანავე მინდა მოწოდება გავაკეთო 8 მარტის შეთანხმების სრული შესრულების შესახებ, რომელიც ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ წინ წავიდეს. თუმცა რასაც არ გავაკეთებ, ეს დეტალებში შესვლა იმის შესახებ, თუ ვინაა მართალი და ვინ მტყუანი და კიდევ რა უნდა გაკეთდეს. ეს ჩვენი საქმე არაა, ჩვენი საქმეა უბრალოდ ორივე მხარე წავახალისოთ თანამშრომლობისთვის, რასაც ახლა ვაკეთებ. საკონსტიტუციო ცვლილებების მესამე მოსმენით მიღება გაიმართება 29 ივნისს ორშაბათს რიგგარეშე სხდომაზე და მართველი პარტია ირწმუნება, რომ მას აქვს საკმარისი ხმები დამოუკიდებელი დეპუტატების მხარდაჭერით იმისათვის, რომ ქვეყნის მთავარ კანონში ცვლილებები შევიდეს და 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ქვეყანა პროპორციულ სისტემაზე გადავიდეს. დიდი მადლობა, ეს ნინო სამყურაშვილი იყო. და ახალი სკანდალი გია სურამელაშვილის გარშემო რა კონფლიქტი მოვიდა ცნობილ მომღერალს საპატრულო პოლიციასთან და გადაიყვანეს თუ არა ის წინასწარი დაკავების იზოლატორში. რეკლამის შემდეგ მთავარში რა მოხდა რესტორან ნეგრულში და რა მიზეზით დაუპირისპირდა გია სურამელაშვილის სამართალდამცველებს. Leipzig. მეგობრის ჩვენი ძილი მახსაიას თავდების დღეა უბილე ილოცა ჩემო საყარელო ჩემო მეგობარო ერთ